ბიომრავალ ფერონება არის სიცოცხლე. დედამიწის ყველაზე დიდი ღირებულება. ის გვაძლევს ჟანგბადს, საკვებს, ენერგიას, სუფთა წყალს, სამკურნალო საშუალებებს, დასასვენებელ სივრცეებს, ინსპირაციას. დედამიწაზე 1.800.000-მდე სახეობა ცხოვრობს. 1.300.000-ზე მეტი ცხოველი, 1.000.000-მდე მწერი, 375.000 მცენარე, ასევე ბაქტერიები, სოკოები, უმარტივესი ორგანიზმები. საქართველო მდიდარია ბიომრავალფეროვნებით. აქ შეხვდებით 20.000-ზე მეტი სახეობის ცოცხალ ორგანიზმს, 4.000 სახეობაზე მეტ მცენარეს, 16.000-ზე მეტ ცხოველს და ფრინველს. ბუნებრივ გარემოს, სადაც მცენარეები და ცხოველები ბინადრობენ, ეკოსისტემები ეწოდება. ის შეიძლება იყოს მცირე ზომის, მაგალითად ტბორი ან უზარმაზარი სივრცე, როგორც ტუნდრა, უდაბნო ან ტყეა. ეკოსისტემის ნაწილი, ჰაბიტატი, არის კონკრეტული სახეობების საცხოვრისი. საქართველო მდიდარია უნიკალური და იშვიათი ჰაბიტატებით. ქვეყნის 100-მდე ჰაბიტატი დაცულია ევროპის ველური ბუნებისა და ბუნებრივი ჰაბიტატების დაცვის კონვენციით. საუკუნეების მანძილზე ადამიანმა თავისი საქმიანობით დედამიწის სასიცოცხლო სისტემებს დიდი ზიანი მიაყენა, რამაც გამოიწვია ჰაბიტატების დეგრადაცია ან განადგურება, ბიოლოგიური რესურსების ჭარბი მოპოვება, უცხო სახეობების ინვაზია, გარემოს დაბინძურება და ბოლო პერიოდის ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი – კლიმატის ცვლილება. გავუფრთხილდეთ ბიომრავალფეროვნებას. ჯანსაღი დედამიწა ადამიანების ჯანმრთელობის საწინდარია.